ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე გორში რესპუბლიკური პარტიის ცის პირველი ნომერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იქნება. პარტიამ საარჩევნო სია ცენტრალური საარჩევნო კომისიის საოლქო ორგანიზაციაში დღეს წარადგინა. თბილისის მსგავსად რესპუბლიკელებს მერობის კანდიდატი გორში ცარეყოლებად და ლექსო ვალიაურიც გორის საკრებულოში მოსახვედრად იბრძოლებს. ის ცის მეექვსე ნომერია. ეტლით მოსარგებლე 26 წლის ვიქტორ ქარქიშვილი გორში რესპუბლიკური პარტიის პროპორციული სიის პირველი ნომერია. ამბობს, რომ გორის საოლქო საარჩევნო კომისიაში მისვლამდე გზად რამდენიმე დაბრკოლების გადალახვა მოუწია. ქარქიშვილის თქმით, ქალაქში არც საფეხმავლო ბილიკები და არც ის შენობა დახვდა ადაპტირებული, სადაც რეგისტრაცია გაიარა. საკრებულოში მოხვედრის შემდეგ კი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის გარემოს ადაპტირების საკითხი მისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება იქნება. ფიზიკურად გადაადგილება დამოუკიდებლად შეუძლებელია. ხშირი შემთხვევაში მაქვს ის შემთხვევები, როდესაც გზაზე მიწევს გადაადგილება იმის გამო, რომ არ არის ადაპტირებული გარემო. თუნდაც აიღოთ საოლქო საარჩევნო კომისია, რომელიც მოედი დასარეგისტრირებლად და არ იყო ადაპტირებული გარემო. რესპუბლიკურ პარტიას გორში მაჟორიტარები და მერობის კანდიდატი არ ეყოლება. პარტია ადგილობრივი თვითმმართველობის საკანონმდებლო ორგანოში მოსახვედრად პროპორციული სიით შეეცდება. სიის მეექვსე ნომერს ლექსო ვალიაურს არჩევნებში წარმატების იმედი აქვს. ამიტომ თუ რესპუბლიკური პარტია მოახერხებს იმას, რომ რამოდენიმე საკრებულოს წევრი შევიდეს საკრებულოში მომავალი არჩევნების შემდეგ, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობთ ბევრ სხვადასხვა მიმართულებით და ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ის ადაპტირებული გარემოს ხელშეწყობა, რომელიც აუცილებელია ჩვენი ქალაქისთვის. პროპორციული სიის დარეგისტრირებისთვის რესპუბლიკური პარტიის გორის ორგანიზაციამ საოლქო საარჩევნო კომისიას დღეს მიმართა. სიაში საკრებულოს წევრობის 17 კანდიდატია შეყვანილი. კანდიდატები გამარჯვების შემთხვევაში ქალაქის გამოცოცხლებასა და ახალგაზრდებისთვის მხარდაჭერას გეგმავენ. პირველ რიგში ქალაქში არის ძალიან ბევრი პრობლემა, არ არის ხელმისაწვდომი გადაადგილება თითოეული ადამიანისთვის, ხშირად ირღვევა ადამიანის უფლებები სხვადასხვა კუთხით და საინტერესო იქნება საკრებულოში მუშაობა ამ მხრივ, ზოგადად გვექნება საზოგადოებასთან უშუალო კონტაქტი, ვიქნებით მათთან ახლოს და მათ გასაჭირს აუცილებლად მივიტანთ, განვიხილავთ და შევეცდებით მათ დავხმაროთ. საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 21 ოქტომბერს გაიმართება. სწორედ მაშინ გახდება ცნობილი, იქნება თუ არა წარმოდგენილი რესპუბლიკური პარტია გორის საკრებულოში.